გამარჯობა. ო! დიდი ხანია თავხენი ბავშვების დასაცავად არ გამომცხადებიხართ. რა ხდება? ახალი გრანტი აითვისეთ? თქვენთან კამათს არ ვაპირებ. აზრი არ აქვს. აქ იმის სათქმელად მოვედი, რომ თუ არ შეწყვეტ ბავშვის უფლებების უხეშად დარღვევას, განათლების სამინისტროს მივმართავ, გამოიძიონ რაც ამ სკოლაში ხდება და პირველ რიგში ეს საქმე. არა, როგორ დაუმტკიცეთ ტასოს, რომ მან მოიპარა ფული და როგორ არ იცით ამხელა ქალმა, რომ ესე ხელის გაშვერა არ შეიძლება. უკაცრავად? თქვენ მაგ ოჯახის ადვოკატი ბრძანდებით? დააფარეთ ხელი, დააფარეთ. სწორედ თქვენი სთანება დაანგრიეს და დააქციეს ეს ქვეყანა. ხელში ხართ ამოსული, ხელში! სასამართლოში შევხვდებით. რა? ვაიმე? არა, ეხლა დავეწევი მაგას და თმები. არა, ქალბატონო გრიზელდა. რატომ არა, რატომ? იმიტომ რომ სწორედ ამ საკითხზე ვარ თქვენთან სასაუბროდ გაჯექი. მოსული.